გარემოს დაცვის სამინისტრო მდინარე ბროლის წყალზე ყაზბეგი ჰესის განთავსებაზე ეკოლოგიური ექსპერტიზის დადებითი დასკვნა გასცა. პროცესში როგორც სამინისტროს დარგობრივი სამსახურების სპეციალისტები, ასევე ექსპერტთა რეესტრში რეგისტრირებული დამოუკიდებელი სპეციალისტები მონაწილეობდნენ. გამოიკვეთა, რომ გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიში შეესაბამის მოთხოვნებს პასუხობს. მიუხედავად ამისა, ხათუნა გოგალაძის უწყებამ ინვესტორს დამატებითი ვალდებულება, წყლის ხარჯის მუდმივი მონიტორინგის წარმოება და ყოველთვიურად შედეგების სამინისტროში წარდგენა დაავალა. გადაამუშავეს, მოხდა გადამუშავება მაშინ მიწოდებული შენიშვნების საფუძველზე სამინისტროს მხრიდან და განახლებული სახით იქნა წარმოდგენილი გარემოს დაცვის სამინისტროში. შესაბამისად, ამ ეტაპზე მოხდა მასზე დადებითი დასკვნის გაცემა. ეს არის ძალიან პატარა ჰესი, ხეობა არის 17 კილომეტრიანი, ჰესი ეხება მხოლოდ კილომეტრ ნახევარს ცენტრალური მაგისტრალური გზიდან ამ ხეობის. ეხება მხოლოდ 3 მეტრიანი მილით, რომელიც 3 მეტრის სიღრმეზე ჩადის მიწაში და საერთოდ არ გამოჩნდება, ხოლო სათაო ნაგებობა იქნება ძალიან ლამაზი და მისადაგებული ლანდშაფტს.